კინოსტუდია ქართული ფილმი წარმოგიდგენთ. ერთაოს ბრეგვაძის საოცარ თავგადასავალს. ფილმი, სადაც დაფრინავენ, მაგრამ მეზობლის ამოსაყვანად გადიან კილომეტრებს. დაბის პირველი ელემენტები. Look at my down. მისი შემოქმედი კი თავიდანვე გადის მარილზე. სიკვდილის ყველაზე პოზიტიური სცენა. ყველაზე შეუფერებელი ფრაზა მას მერე, რაც ადამიანს მამა გარდაეცვლება. წეიხო ჩემი სამი ჩაფიღვინო მიქელ გაბრიელთან. 70-იანი წლების მიკროსაფინანსოები კი თავიდანვე ავიწროვებენ მთავარ ტიპს მამამისის ვალების გამო. თუ გინდა სესხი. აიღეთ ზიფკრედიტში 24 თვით. გადავადების საკომისიოს არ გადაიხდით. 2000 ლარამდე თანხა სწრაფად ძალიან. საკმარისი ზიფკრედიტში. ერთი ზარია. ყველაზე პოზიტიური მევალე, ყველაზე გაუგებარი მევალე, საოცარი მეტყველების მქონე სოფლის მკვიდრები. ერთი ტიკის საფერეღვინო თუ გეკნება გედავიბრუნე. ვინც ქალაქში წავიდა, ყველა სამგედარი უნდა ის მოგონილია, მაგამა. ფილმი, სადაც ერთი ქალი თამაშობს და მის ბუხარში ყველა ნამყოფია. ეს მეტაფორა არ გეგონოთ, მის ბუხარში მართლა ყველა ნამყოფია. ჩქარა, ტრიფონია, ჩქარა, მოდი! აგრე შევეტევი მაგალითად. მოდი, მოდი, ორი შეეხლა შეტეულა. დაფიცება ასეთი სასიამოვნო არასდროს ყოფილა. ამისათვის კი ციხიდან გაქცევაა საჭირო, სადაც ყველაზე ცუდი პირობებია, მაგრამ განათლების ყველაზე კარგი რეფორმაა. ციხის უფროსი, რომელიც უფლებამოსილებას ბოროტად იყენებს. ფილმი იქამდეა გამოსული, სანამ მამაკაცები შავებში გამოვიდოდა, ასე რომ ფილმის შემქმნელებს ვაპატიოთ ეს ფრაზა. აქედან ვერ ამოშლით, ვერა. ფსიქოლოგიური დასკვნა რა შეიძლება მოყვეს ძუძუებზე ფიქრს. პირველი ქართული ფანტასტიკა, ცათფრენი, რომელიც დაფრინავს არყის გამოსახდელი ძრავი და წუთში 30ჯერ მბრუნავი პროპელერით. უკეთესი სიყვარულის ისტორია, ვიდრე ჰარლი ქვინის და ჯოკერის. როლებში უენტვორთ მილერი, თორი, ბაჩო ახალაია, არქიმანდრიტი ანთიმოზი, თამუნია, გენდალფი, ელდარ შენგელაიას ფილმში შერეკილები. Viva Academia, viva professores, gaudiamus igitur, iuverestum sumus. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ Facebook გვერდი და დაელოდეთ საინტერესო და სახალისო ვიდეოებს.